USAID-მა და ამერიკის სავაჭრო პალატამ გამართეს ღონისძიება, რომელიც ერთობლივი პროგრამის დახურვას ეძღვნებოდა. საქმე ეხება ინიციატივას, რომლის ფარგლებშიც 100-მდე სტუდენტი სტუმართმასპინძლობის ინდუსტრიაში საერთაშორისო სტანდარტებს გაეცნო. შეხვედრაზე ამ სტანდარტების საქართველოში დანერგვის საკითხზეც ისაუბრეს. პროგრამა 5 თვიანი იყო, მათ შორის 4 თვე ანაზღაურებადი. სტუდენტებმა სტაჟირება ისეთ სასტუმროებში გაიარეს, როგორიცაა რედისონი, კორთრიარდ მარიოტი და შერატონ გრანდ თბილისი მეტეხი პალასი. ეს თანამშრომლობა USAID-ისა და ქართველი ხალხისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ამაში ჩართულნი არიან ამერიკის სავაჭრო პალატა და საქართველოს წამყვანი სასტუმროები. ისინი პროექტის მონაწილეებს, სტუდენტებს საერთაშორისო სტანდარტებს აცნობენ. პირველ ჯგუფში 45 ადამიანია, ეს ყველაფერი ახალგაზრდებისთვის სამუშაო ადგილებს შექმნის. ინიციატივა დროული, რადგან პანდემიის შემდეგ შრომის ბაზარზე ბევრი პრობლემა წარმოიშვა. ეს პროექტი კარგი საშუალებაა სასტუმროებისთვის, რომ შექმნან დამატებითი სამუშაო ადგილები და გაუმჯობესონ სერვისი, რომელიც ტურიზმის განვითარებისთვისაა საჭირო. ეს ინიციატივა ინდუსტრიისა და USAID-ის ერთობლივი იდეა იყო. დავადგინეთ, რომ საჭირო იყო ახალგაზრდა ნიჭიერი ადამიანების გადამზადება, რომლებიც არამხოლოდ სასტუმროების, არამედ ზოგადად სტუმართმასპინძლობის ინდუსტრიაში ჩაერთვებოდნენ. ჩვენ ერთად ვცდილობთ ამ გამოწვევის გადაჭრას. ეს საჯარო და კერძო სექტორის თანამშრომლობის ძალიან კარგი მაგალითია. ჩვენ არამხოლოდ პრობლემას მივაგენით, არამედ მის გადაჭრაზეც ერთად ვმუშაობთ. დღეს მნიშვნელოვანი დღეა, რადგან აქ 45 სტუდენტია, რომელმაც პროგრამა გაიარა და დაასრულა. შეიძლება ყველა მათგანი სტუმართმასპინძლობის ინდუსტრიაში დასაქმებას არაპირებდა, მაგრამ ახლა მათმა უდიდესმა ნაწილმა ამ სფეროში სამსახური უკვე იშოვა. ისინი დაეუფლნენ პროფესიას და ეს აჩვენებს, რომ ასეთი პროექტი მართლაც საჭირო იყო. ისიც გამოჩნდა, რომ როდესაც ერთად ვმუშაობთ, შედეგიც იდება. ამ სტუდენტებს უკვე კარიერული გზა დასახული აქვთ. ეს ძალიან საამაყო არა მხოლოდ ჩვენთვის, Silk Hospitality-ისთვის და USAID-ისთვის, არამედ ყველა სხვა მონაწილისთვისაც. ხუთი თვის განმავლობაში შესაძლებლობა გქონდა ჩართული ყოფილიყავით სასტუმროს ყოველ დეპარტამენტის ყოველდღიურ საქმიანობაში. მიუხედავად იმისა, რომ მქონდა გამოცდილება სასტუმროში მუშაობის გააყიდვების დეპარტამენტში, ეს ჩემთვის იმიტო იყო ეს პროექტი საინტერესო, რომ საოპერაციო ნაწილს უკეთესად გავეცნობოდი. აქედან გამომდინარე, უფრო კარგად გავეცანი სასტუმროს ყოველ დეპარტამენტის ყოველდღიურ საქმიანობას და ჩემთვის ძალიან საინტერესო იყო ამ პროექტში მონაწილეობა. იქიდან გამომდინარე, რომ ვიგრძენი სასტუმროს არსებობა, როგორც ესე მთლიანი ჯაჭვი. ძალიან მოხარული ვარ, რომ დავრჩი სასტუმრო რედისონში, დავსაქმნი გაყიდვების დეპარტამენტში. ზუსტად ჩემი პროფესიით, იქიდან გამომდინარე, რაც მქონდა დამთავრებული და რა გამოცდილებაც მქონდა და იმედია ძალიან წარმატებით გაგრძელდება ჩემი კარიერა.